გება მარგუნა რომ საქართველოს თან მიმართებაში მან ძალიან ბევრი გააკეთა არ არის ამოწურული მას მისი რესურსი ძალიან დიდია და ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე იმაზე კიდე 10ჯერ მეტი რაც მან მოასწრო და გააკეთა მას გასაკეთებელი აქვს ამიტომ უსურვებ მან მას ხნეობას აუცილებლად დარწმუნებული იყოს რომ ჩვენი პირველი თავარ ძალიან მალე ის იქნება თავისუფალი ძალიან მალე საქართველოს შეიცვლება ხელისუფლება ერთხელ და სამუდამოდ ისტორიის მან დაწერა საქართველოს ისტორიაში თავისი გვერდი და ერთი გვერდი არა და 23-ის. მე დარწმუნებული ვარ, რომ გავადრო და სააკაშვილს დაუდგავენ ძეგლს თბილისში. მე ძალიან ვამაყობ ჩვენი პრეზიდენტით. ეს დიდი სირცხვილია, დიდი პაზორია ჩვენი სახელმწიფოს ესეთი. Yeah.
როგორ შეგვიძლია? ეს ჩემია. ეს არის. ეს ჩემია. ბანერები მოგვიტანეთ, რომ მეორე ბრუნაზე შევიდეთ. ეს მე რო შევიდა, საქართველოსი გამოვიდა. აი, ჩიტები. რა დღეს, კაცო? შუა პირაში მუშაობენ, გულას მუშაობენ, მეც მუშაობ, მაგრამ შენც მუშაობ, რომ გამოხადა 7 საათზე გავედი, ამისული და ახლა Миша! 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 Миша!